მაგრამ ადამიანებს ასე ხონიათ, მუდამ როცა ერთ უსამართლობას მეორედ ისცვლიან, მდგომარეობის ასეთი ცვლა მოგუტანდეს თითქოს მათ შვებას. მე არც გიორგი მეფის მეხოტბე ვარ, არც მელქისედეკ კათალიკოსის მგალობელი. მაგრამ არ ამგონია შვიდმახევის ბერმა უფრო მართებული კანონების შექმნა სამჟამად, ვიდრე ერთმა, თუნდაც გულბოროტმა მეფემ. ეს ხევის ბერებს ჯერა ცხვრის სუნი უდით და ფარას თუ ყოჩი არ წარმძღორე კაბოთაზე გადაცვლა სულელი ცხვარი. მიჯნურთან მოვედი და ვიხილე.